una vez. Absurdo. Caucho insolí. Da. Logo khatso. Utsaniko satkhar. Aushi. Logor aritsi kha satkhar. Shen mi apsi mamashis. Leo, logo. Leo. Dala gama mi komik. Politika dala ga. Vai, tkveni. Ეს როგი ხო? ა? აი რა რაგაცინებს გული ქონდა ცუდად. აუ რა სირია. რა სირია, შენ თავს მისა. ინე რაი? გაქოვე ვაი. ბალსაროი სირია. გაფრინე და მოდი რა მალე სახლში. Ну сам, არიცი რომ მაგასაც წინ დაგიდებენ? ეს დამიდები. მე ეს დამიდები, შეხოგაქ. მითხარი სათხა და მანქანით მოგაკითხავ. აუზი მეთქი, აუზი, ვეცო. როგორ არიცი სათხარ? ვეცო. ვეც ადგილს ვეცო. ვეც პატრონს ვეცო. ვეცა მატიყავი მაშინ და გამოვალ. სად გამოხავ? სად გამოხავ? შეხო გაგზანცარე სადგან აუ ცოტნე მიხედ მოიხედა ირგული ვრას ხედა მითხარი და მოვაგნებ უსამართლობას ხედა უსამართლობა